გამოდის პრაქტიკა. მოგესალმებით. წარმოდგენილი ინიციატივის განხილვისას საქართველოს პარლამენტს კიდევ ერთხელ უწევს მსჯელობა ადამიანის ფუნდამენტური უფლებების დაცვის სტანდარტებზე, მის მნიშვნელობასა და ეფექტიანი განხორციელების საშუალებებზე. ბედნიერებისკენ სწრაფის უფლება, როგორც ადამიანის ბუნებრივი უფლება, თანამედროვე ტექნოლოგიური განვითარების პირობებში არ და ვერ გულისხმობს სახელმწიფოს მხოლოდ ნეგატიურ ვალდებულებას, არ ჩაერიოს ადამიანის პირად ცხოვრებაში. იგულისხმება სახელმწიფოს პოზიტიური ვალდებულებას, შექმნას სამართლებრივი და აღმასრულებელი მექანიზმები პირადი ცხოვრების დაცვის უზრუნველსაყოფად. შეთავაზებული ცვლილებები არის მხოლოდ ფრაგმენტი ამ ვალდებულებების. დიახ, პირადი ცხოვრების ხელყოფის კრიმინალურ შემთხვევებში სასჯელის ზომის გამკაცრება არის მხოლოდ ერთი არც თუ ისე უმნიშვნელო ასპექტი პრობლემასთან ბრძოლის, მაგრამ არა იმ მასშტაბის, რომელიც შექმნის არსებული გამოწვევების დაძლევის საკმარის, თუნდაც სამართლებრივ საფუძველს. ჩვენ საქართველოს პარლამენტს გვაკისრია ვალდებულება შევქმნათ როგორც საკმარისი სამართლებრივი, ასე ინსტიტუციური მექანიზმები იმისათვის, რათა თითოეულმა ადამიანმა ეგრძნოს თავი დაცულად და უსაფრთხოდ. ჩვენი რეალობა უკიდურესად მძიმეა, რადგან გვაქვს დადასტურებული ფაქტები, რომ წინა ხელისუფლება თავად იყო პირადი ცხოვრების ეგრეთ წოდებული ბირთვული, აბსოლუტური და ხელშეუხებელი ნაწილის ხელმყოფი. ის უკანონოდ ფარულად იწერდა და ინახავდა ადამიანის ინტიმური სფეროს ამსახველ მასალებს. დღეს ჩვენ ვართ შემსრე პირადი ცხოვრების ხელმყოფი კიბერდანაშაულების, რომლის სავარაუდო მასშტაბებზე და მიზანზე წარმოდგენაც კი არ გვაქვს. წინა ხელისუფლების პირობებში შექმნილი ინდივიდის გამანადგურებელი ინდუსტრია ჩვენს თვალწინ ძალებს იკრებს დღევანდელი ხელისუფლების პირობებში. პირადი ცხოვრების ხელყოფის დანაშაულის მსხვერპლი არის არამხოლოდ უშუალო ის ადამიანი, რომლის პირადი ცხოვრების ამსახველი მასალების გავრცელება ხდება, არამედ ნებისმიერი ჩვენგანი, რადგან სახელმწიფოს არაეფექტიანი საქმიანობა წარმოშობს შიშ და დაუძლებლობის განცდას. უკარგავს მოქალაქეს საკუთარი ქცევის კონტროლის საშუალებას, რაც არარად აქცევს მის უფლებას. ხელისუფლებას მოქალაქეები აძლევენ ძალაუფლებას მხოლოდ იმისთვის, რომ დააწესოს შეკავების ვალდებულება ადამიანის თვითმყოფადობის და თავისუფლების დასაცავად და დადგეს თითოეული ადამიანის ბედნიერებისა და კეთილდღეობის სადარაჯოზე. სახელმწიფოს მიერ შესაბამისი გარანტიების ვერ შექმნის პირობებში ჯონ ლოკის არ იყოს ადამიანს სხვა საშუალი აღარ რჩება ზეცის გარდა. დროა დავიწყოთ მსჯელობა და ინტენსიური მუშაობა კონსტიტუციით აღიარებული ადამიანის უფლებების დაცვის მექანიზმების ფუნდამენტურად გადასახედად. აუცილებელია თვალი გავუსწოროთ დღევანდელი და წინამორბედი ხელისუფლების შეცდომებს, დავძლოთ საკუთარ თავში საბჭოთა აზროვნება და ადამიანის ჭეშმარიტად და დავისახოთ უმაღლეს ღირებულებად. რა არის ამისათვის საჭირო? უპირველეს ყოვლისა გავაცნობიეროთ, რომ უსაფრთხოება და წესრიგი არსებობს ადამიანის უფლებების დასაცავად და არაპირიქით. იქ სადაც უსაფრთხოების მიზნით პროპორციულობისა და თანაზომიერების უგულებელყოფით ხდება გადაწყვეტილებების მიღება, გარდაუვალადგება ის შედეგი, რაც დღეს გვაქვს. ჩვენ რესპუბლიკელები ყოველთვის, როდესაც პარლამენტში იხილებოდა მსგავსი სახის საკანონმდებლო ინიციატივები, მუდმივად ხელმძღვანელობდით, ხელმძღვანელობთ და ვიხელმძღვანელებთ ამ პრინციპით. გუშინ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებამ დაადასტურა ჩვენი რესპუბლიკელების პოზიციის სისწორე. როდესაც ეგრეთ წოდებული მოსმენების შესახებ საკანონმდებლო ინიციატივის განხილვისას არ ვიზიარებდით დღეს არსებულ ვერსიას, რადგან მივიჩნევდით, რომ კანონი იყო არაგანჭრეტადი, ქმნიდა ხელისუფლების ორგანოსთვის დაუსაბუთებლად დიდ მასიურ შესაძლებლობას რეალურ დროში მიყურადების. ასეთი გადაწყვეტილების მიღება წინა ხელისუფლების გამოცდილების ქონის არსებობის შემთხვევაში იყო ნამდვილად არაგონივრული. ამ ნაწილში გამოვხატავთ იმეც, რომ ჩვენი ინიციატივა უსაფრთხოების სამსახურიდან ფარული მიყურადების საშუალების სხვა დამოუკიდებელ ორგანოში გადატანის თაობაზე იქნება რეალურად გაზიარებული და მიღებული. ჩვენ ვაკრიტიკებდით ეგრეთ წოდებული ODR-ების ინსტიტუტის არსებობას. შევძელით თქვენთან ერთად და გავაუქმეთ ეს სისტემა კანონმდებლობის დონეზე. მაგრამ პარლამენტის კონტროლის არაეფექტიანი მექანიზმების გამო ჩვენ არ ვართ დარწმუნებული იმაში, რომ საბჭოური აზროვნების და მართვის სტილი აღსრულების დონეზე შენარჩუნებული არ არის. ეჭვებს აძლიერეს უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მოადგილის საკომიტეტო მოსმენაზე გაკეთებული საჯარო დაპირების შეუსრულებლობა. კერძოდ, მან გამოხატა მზაობა დეტალური ინფორმაციის მოწოდების, თუმცა ფრაქციის მოთხოვნაზე ადეკვატური პასუხი არ მიგვიღია.
ჩვენ კაცრად ვაკრიტიკებდით პროკურატურის სამართლებრივი რეფორმის საკანონმდებლო ცვლილებების განხილვისას პროკურატურის პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებულების ნორმებს. ამ შემთხვევაშიც არ იქნა გაზიარებული ჩვენი მოწოდება, რომ კონსტიტუციით აღიარებული პარლამენტის წევრის უფლებამოსილების ფარგლებში გაგვეწერა მთავარი პროკურორის პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებულების პროცედურები. დამატებითი მაგალითების მოყვანა შესაძლებელია, მაგრამ მთავარია არსი ამ მოვლენების გახსენების. ყველა შემთხვევაში ეგრეთ წოდებული რეფორმების განხორციელებისას დარღვეული იყო ძირითადი ბალანსი ერთის მხრივ ადამიანის უფლებებსა და მეორეს მხრივ უსაფრთხოებასა და მართლწესრიგის ინტერესებს შორის. მუდმივად ჭარბობდა პოლიციური სახელმწიფოსთვის დამახასიათებელი ელემენტები და დიახ, ყოველდღურად დასტურდება ჩვენი მიდგომების სისწორე. სამწუხაროა ის ფაქტიც, რომ საქართველოს უსაფრთხოების კონცეფცია არ შეესაბამება საერთაშორისო მიდგომებს და ვერ ხედავს ადამიანის პირადი ცხოვრების დაცულობის საკითხს უსაფრთხოების ერთ-ერთ მნიშვნელოვან შემადგენლად. მანამ სანამ არ მოხდება აღნიშნული საკითხების კომპლექსური დანახვა და პრიორიტეტების სწორად განსაზღვრა, ხელისუფლება ვერ შეძლებს არსებული პრობლემების გამკლავებას. ხოლო პრიორიტეტი არის ადამიანის თავისუფლება, თანასწორობა და ბედნიერებისკენ სწრაფვა. ამაზე რესპუბლიკელები საუბრობთ მუდმივად. წლების წინ გამოქვეყნებულ თავის სტატიაში ფრიდონ საყვარელიძე აღნიშნავს, თავისუფლების ასეთ გაგებასთან იყო დაკავშირებული სახელმწიფოს მიერ თითოეული მოქალაქის გაბედნიერების იმედი. ეს კონცეფცია ფორმულირებულია კიდეც ადამიანისა და მოქალაქის უფლებათა და თავისუფლებათა ფრანგულ დეკლარაციაში, რომელშიც ნათქვამია, რომ ყოველ ადამიანს აქვს ბედნიერების უფლება, ხოლო სახელმწიფოს მოვალეობაა ამ უფლების ხორცშესხვა. თავისუფლების კონცეფციის ევროპული გაგება ამ კონტინენტის მთელ ისტორიაზე აისახა. სწორედ აქ სჯეროდათ ხელისუფლების სათავეში მყოფთ, რომ იცოდნენ, როგორ გაებედნიერებინათ ადამიანები. ზოგჯერ კი ამის ცხოვრებაში გატარებასაც ცდილობდნენ. ჩვენ რესპუბლიკელები ადამიანის უფლებების თანამედროვე ევროპული დამკვიდრების გზაზე ვართ და ვიქნებით კონსტრუქციულიც, მკაცრიც და შეუპოვარიც. დიდი მადლობა.